საღამომშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო მოგესალმებით. დღეს პარასკევია, ტელეკომპანია მეგათივის პირდაპირ ეთერში კი რა თქმა უნდა დაიწყო გადაცემა დისკურსი, რომლის წამყვანი ტრადიციულად მე ნანა თევდორაძე გახლავართ, ასე რომ თუ კი ხედავთ თქვენსავე ტელეეკრანებზე, ეს იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით 45 წუთის განმავლობაში ვიმუშავებთ თქვენთვის და ძალიან საინტერესო თემის შესახებ უნდა გიამბოთ, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად და გადმოერთეთ მეგაზე. ალბათ გაინტერესებთ თუ ვინ გახლავთ დღეს გადაცემის სტუმარი. არ დავკარგავ დროს და შესაბამისად წარმოგიდგენთ და გაგაცნობთ მას. ქალბატონი ჯანა ჯავახიშვილი, ფონდის გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში თბილისი წარმომადგენელი, ფსიქოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. აქვე ძალიან მოკლედ გიამბობთ, რომ პროექტის ფსიქიკური ჯანმრთელობა და ადამიანის უფლებები, აი ამ პროექტის ფარგლებში ხვალ ქუთაისში ძალიან საინტერესო ტრენინგი იმართება არანაკლებ საინტერესო სახელწოდებით ფსიქიკური ჯანმრთელობა და მედია გაშუქება. მოკლედ, ქალბატონო ჯანა, საღამომშვიდობისა. ძალიან მიხარია, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მეც მიხარია. და შესაბამისად ვისურვებდი, რომ გამოვიდეს საინტერესო ეთერი, თემა ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ დამეთანხმებით თქვენს და ის ტრენინგი, რომელიც ხვალ გაიმართება, ასე რომ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ ხართ ჩვენთან ერთად და მოდით ვისაუბროთ აი ამ ტრენინგზე უშუალოდ, რატომ დაედო საფუძველი და საერთოდ რატომ გაჩნდა ეს იდეა, რომ მედია საშუალებებში, ისე რომ ვთქვათ, დაკავებული ადამიანები იყვნენ ინფორმირებულები, რამდენად სენსიტიურია ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ თემებზე მუშაობა. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მიხარია, რომ ქუთაისში ვარ, მიხარია, რომ თქვენს ეთერში ვარ, მივესალმებით ტელემაყურებლებს. მინდა რომ ვილაპარაკოთ ტრენინგზეც, მაგრამ არა მარტო ტრენინგზე, მე ვიცი რომ თქვენი გადაცემა დისკურსი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ელფერია აქვს, ხო? ფონი გასდევს. აი ის უცნებობ რომ დამისვათ შეკითხვა, რა კავშირი არის ფსიქიკურ ჯანმრთელობასა და პოლიტიკას შორის? ან ფსიქიკურ ჯანმრთელობაში ნარკოტიკების პრობლემასაც გულისხმობთ, აი ფსიქოაქტიური საშუალებების მოხმარებასა და პოლიტიკას შორის. რომელიც ძალიან მტკივნეული თემაა, ხო? სამწუხაროდ დღეს ასაკის განურჩევლად თითქმის შეიძლება თამამად ვთქვათ, ასე რომ ამაზეც ვისაუბროთ ცოტა მოგვიანებით, რამდენად საგანგაშოა, განსაკუთრებით ალბათ არასრულწლოვნების თემა არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი და სწორედ პოლიტიკას აქცენტ სწორად აქცენტირებულად უნდა იყოს მიმართული, ალბათ დამეთანხმებით. მოდით დავიწყოთ ხვალინდელი ტრენინგი, ძალიან კარგი საშუალებაა, ხო? ძალიან კარგი შანსი აქვთ ადამიანებს. ხვალინდელი ტრენინგი, ესე იგი, ეს სტარტდება, როგორც თქვენ უკვე თქვით, პროექტის ფსიქიკური ჯანმრთელობა და ადამიანის უფლებების ფარგლებში, რომელიც ევროკავშირის მხრიდან არის მხარდაჭერილი. პროექტს ბევრი კომპონენტი აქვს, რამდენიმე ძირეული კომპონენტი აქვს და ერთ-ერთი კომპონენტი არის, როგორ შევამციროთ სტიგმა ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების მიმართ. ეხლა მე მაგალითად რომ თქვა, რომ თითოეულ ჩვენთაგანს, ჩემი ჩათვლით, თქვენი ჩათვლით, ნანა, ცხოვრებაში რაღაც მომენტში შეიძლება დაუდგეს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემა. მით უმეტეს დღეს ისეთი სოციალური ფონი გვაქვს, ალბათ არაერთ გზის ყოფილვართ მცირე დოზით აი ამ მაგ პრობლემასთან, ხო? სოციალური ფონი, მძიმე სოციალური ფონი, სიღარიბე, სიღატაკე უფრო სწორედ ეს ყველაფერი ხელს უწყობს. არაჯანსაღი გარემოც. ხო, აი არაჯანსაღი გარემო ძალიან ისეთი ფართოცნება არის, მაგრამ რასაკვირველია, როცა ქვეყანას უჭირს მთლიანობაში, როცა საზოგადოება გასაჭირშია, როდესაც სიღარიბის მაჩვენებელი მაღალია ძალიან, ამ დროს უფრო მწვავედ დგება ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები. ამიტომ არის ეს პოლიტიკური საკითხი სწორედ, ხო? და მედია ეს არის პირველი ეშელონი პროფესიონალებისა, რომელიც ამ თემაზე მუშაობს, იმიტომ რომ გინდათ ეს ოჯახური ძალადობის გაშუქება იყოს, გინდათ თვითმკვლელობის გაშუქება იყოს, გინდათ ეს იყოს სასკოლო, ასე ვთქვათ, აი თქვათ სკოლაში ბავშვების მიერ ერთმანეთის ბულინგი, ხო, ხმარობთ ამ სიტყვას. ეს ყველაფერი ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებთან პირდაპირ არის დაკავშირებული. იმიტომ რომ შესაძლებელია ბულინგი იყოს იმ მიზეზით, რომ რომელიღაცა ბავშვს ან ბავშვთა ჯგუფს ჰქონდეს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები, რომელიც არ მიიხედა. ან თქვათ არა, შეიძლება უბრალოდ სასტიკად ექცევიან, ხო, მეგობარს. მაშინ მოწყვლადი ხდება ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემის მიმართ ის ბავშვი, რომელზეც ეს აგრესია არის მიმართული. მთელი რიგი, ასე ვთქვათ, სტანდარტებს უნდა დაიცვას ჟურნალისტმა, რომ სწორედ გააშუქოს სუიციდი. მაგრამ რაც არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, ის რომ ეხლა ბევრად უკეთესად იცვება ეს სტანდარტები. ჟურნალისტები ცდილობენ ძალიან მაღალი კლასის გაშუქებებიც არის და ჩვენ ვიცით, ხო? დიახ. იმედი მაქვს, რომ მე გაასეთია.
ყოველთვის ვცდილობთ რომ ხო ვიმუშაოთ მსგავსი სტანდარტებით და ზედმეტად ობიექტურად. ხო, იმიტომ რომ მედიის ასე ვთქვათ დანიშნულება მისია არის რომ საზოგადოებამ ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს. ხო, ეგ არ არის სენსაციის მიტანა, ეს არ არის სანახაობის მიტანა მარტო, ხო? გართობაც მნიშვნელოვანია, მაგრამ ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღების ხელშეწყობა ძალიან მნიშვნელოვანია. მოკლედ, აი პროექტის ერთ-ერთი მიმდინარეობა არის ჟურნალისტებთან მუშაობა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება პროექტის არის ის, რომ ვქმნით სერვისს, აი აპრილიდან ფაქტობრივად 1 აპრილიდან, მაგრამ ხუმრობა არ გეგოლოთ 1 ნამდვილია, ხო, არ გახუმრებით. თბილისში და ბათუმში ამოქმედება ორი სერვისი, ეს იქნება ახალგაზრდებისთვის და მოზარდებისთვის და ბავშვებისთვის, ვინც ექსპერიმენტირებს ნარკოტიკებით, ანუ ფსიქოაქტიური საშუალებებით. ვინც აი ეთამაშება ფსიქოაქტიურ საშუალებებს, გასინჯა, მეორედ გასინჯა, წავიდა კლუბში და ცეკვის დროს გასინჯა, მოკლედ აი ასეთ ახალგაზრდებს, ვინც ექსპერიმენტირებს და ვინც ასე ვთქვათ, ძალიან ხშირად ეს არის ხოლმე მოზარდის SOS სიგნალი, რომ მას უნდა მიიქციოს ყურადღება, იმიტომ რომ ოჯახში დისფუნქცია არის, მოკლედ ქცევით ასე ვთქვათ, დარღვევებთან, აშლილობებთან არის დაკავშირებული. ეს სამწუხაროდ საქართველოში დემოკრატიასთან და თავისუფლებასთანაც ასოცირდება. ალბათ დამეთანხმებით ხო, ალბათონო ჯანა, ეს არასწორი მიდგომაც არის. არ ვიცი, ამ დამეთანხმებით. იცით რა შესაძლოა, ბევრი მითი არსებობს ნარკოტიკებზე. ერთ-ერთი მითი, რომელსაც ნარკოტიკების გამსაღებლები ძალიან მოწყობენ ხელს, ის არის, რომ ასე ვთქვათ, რაც უფრო დემოკრატიული საზოგადოება, მით უფრო მეც მოიხმარენ ნარკოტიკებს, მაგრამ პირიქით არის. დემოკრატიულ, კარგად განვითარებულ ქვეყნებში, მაგალითად, როგორც არის ჰოლანდია, პორტუგალია, შვეიცარია, ისეთი გონივრული ნარკოპოლიტიკაა, რომ იქ ძალიან შემცირებული არის მოხმარების მასშტაბით და ძალიან ბევრი სამკურნალო დაწესებულებაა განსხვავებით ჩვენგან. ანუ პრევენცია. მათთვის ხო, ვინც იყენებს, ხო? აი სწორედ პრევენციაზე იმუშავებს ეს ორი სერვისი, რომელსაც ვხსნით პროექტის ფარგლებში, ერთი იქნება ბათუმში, ერთი იქნება თბილისში. იმუშავებს ორი მულტიდისციპლინური ძალიან კვალიფიციური გუნდი და ეს არის პირველად საქართველოში, რომ ოჯახებს ექნებათ საშუალება მაშინ, როდესაც აი მე საეჭვო ნიშნებს აღმოაჩენენ? საეჭვო ნიშნებს აღმოაჩენენ, თქვა ბავშვცევა შეეცვალა, ასე თქვა დარდობენ ამასთან დაკავშირებით, დაბნეულებიანი უსურები არ იციან რა ქნან. აი ამ შემთხვევაში ექნებათ საშუალება რომ მიმართონ კვალიფიციურ დახმარებას. აპირებთ თუ არა მსგავსი სერვისები ქუთაისშიც ამ. ხო და ახლა სინდისის მქონია როცა ლაპარაკობდი ბათუმზე და თბილისზე. რასაკვირველია საჭირო რომ გავცელდეს, მაგრამ ეს დასაწყისია უბრალოდ. რასაკვირველია ქუთაისშიც უნდა იყოს, ზუგდიდშიც უნდა იყოს და ხო. არის ამის საჭიროება ხო? დღეს წესრიგში ნამდვილად არის საჭიროება, იმიტომ რომ როდესაც ბოლო კვლევა ჩატარდა 2015 წლის მერე ახალგაზრდებში არ ჩატარებულა კვლევა, აი დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა ჩაატარა. აღმოჩნდა რომ მთელი რიგი მაჩვენებლებით ვართ ევროპის, ასე ვთქვათ, ევროპაზე უფრო უარესი მაჩვენებელი გვაქვს. აი მაგალითად, ეროვნული მასშტაბის კვლევა იყო და აღმოჩნდა, რომ ეროვნულ დონეზე უფრო მაღალია ჩვენთან ახალი ფსიქოაქტიური საშუალებების მოხმარება, ეგრეთ წოდებული ბიოების, ვიდრე ეს არის ევროპაში. უფრო მაღალია ჩვენთან ფსიქოტროპული საშუალებების მოხმარება, ვიდრე ევროპაში. უფრო მაღალია ყნოსვით, ასე ვთქვათ, ინჰალანტების მოხმარება, ვიდრე ევროპაშია. ნუ ალკოჰოლზე აღარ ვლაპარაკობ, ამ ხრივ საერთოდ ტრადიციულია, ხო? ტრადიციული, მაგრამ ტრადიციაში ინერგება ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ალკოჰოლის ავად მოხმარება ძალიან სერიოზული პრობლემაა და აი ეს ორი სერვისი, რომელთაც ვიწყებთ, იქნება აი მარცვლები იმისთვის, რომ ამ ტიპის სერვისი მთელ, ასე ვთქვათ, რესპუბლიკაში განვითარდეს. და რას ურჩევთ მშობლებს, ქალბატონო ჯანა, როგორ ფიქრობთ, რამდენად დაითანხმებენ მოზარდებს, ეგრეთ წოდებულ თინეიჯერებს, რომ მსგავს პროგრამაში ჩაერთონ? ისიც რა შესაძლოა, ზოგჯერ მშობელთან მუშაობაც კი ცვლის თინეიჯერის ქცევას. იმიტომ რომ ძალიან კომპლექსური მიდგომა ამ შემთხვევაში ოჯახთან მუშაობა, ხოლო თინეიჯერთან ან პირიქით შედეგის მომცემი არ არის. სისტემური მიდგომაა, ხო. იმიტომ რომ ზოგჯერ თუ ასე ვთქვათ, მშობელმა უკვე იცის რა გააკეთოს, როგორ მოიქცეს, როგორ დაელაპარაკოს, დიალოგში როგორ იყოს შვილთან, ეს მოზარდსაც შველის. იმიტომ რომ ძალიან ხშირად ნარკოტიკებით ექსპერიმენტირებს ბავშვი, როდესაც სახლში არ აინტერესებს როგორ ცხოვრობს ის, ან ზედმეტად აინტერესებს და ზედმეტად აკონტროლებენ და გასახანს არ აძლევენ. ძალიან რთულია ხო, ოქროშუალედი ვიპოვოთ ამ შემთხვევაში. ხო, აი ამ ხმარობენ ხოლმე მეტაფორას, რომ ბავშვი ამ შემთხვევაში ჩიტივით უნდა ყავდეს ხელის გულზე. არ მოუჭირო რომ არ დაახრჩო ზედმეტი ყურადღებით და არ გაუშვა ხელები რომ არ გაგიფრინდეს და ძალიან ხშირად ეს გვავიწყდება ხოლმე და მოკლედ ძალიან ხშირად მშობელთან მუშაობა საკმარისია, რომ შვილმა
ქცევა შეიცვალოს. იქ სადაც საკმარისი არა. მშობლებთან მსგავსი რა ტიპის გამოცდილება გაქვთ? მშობლებისთვისაც ამოქმედდეს მსგავსი სერვისები პირველ რიგში. ეს ოჯახო სერვისია, ეს აი ოჯახური სერვისია, ოჯახზე ზრუნვას ასე ვთქვათ ახორციელებს, ამიტომ გამოიყენებენ როგორ ფიქრობთ ქალბატონო ჯანა სერვისებს, როგორ ჩაერთვებიან, როგორია თქვენი მოლოდინები? ჩვენი კვლევებით ძალიან დიდი ასე ვთქვათ დაკვეთა არის საზოგადოებრივი ამ ტიპის სერვისზე, იმიტომ რომ აი თქვა წარმოვიდგინეთ რომ თქვენ ხართ მშობელი, შეამჩნიეთ რომ თქვენი ვთქვათ გოგონა თუ ბიჭუნა ექსპერიმენტირებს ფსიქოაქტიური საშუალებებით, შეეცვალა ქცევა, კონტაქტის დამყარება გიჭირთ, რა უნდა გააკეთოთ? აი ვის უნდა მიმართოთ? სკოლაში გეუბნებიან რომ ეს ოჯახის საქმეა, წახვედით ნარკოლოგიურ სერვისში და გითხრეს რომ ჩვენ მუშაობთ მხოლოდ და მხოლოდ წამალდამოკიდებულ პირებთან, ვისაც უკვე სინდრომი აქვს. კი ბატონო, საწახვალთ, ნუ აი ფსიქოლოგიური სამსახური გჭირდებათ, ხო? მაგრამ ფსიქოლოგთან დაკავშირებითაც ხო გარკვეული სტიგმაა საქართველოში სამწუხაროდ. არა მარტო სტიგმა, არ არსებობს სახელმწიფო ფსიქოლოგიური სამსახურები გარდა მანდატური სამსახურისა, ძალიან კარგია რომ მანდატური სამსახურს აქვს ფსიქოლოგიური სამსახური, მაგრამ ყველას ვერ გაწვდებიან, ხო? ისიც ადამიანური რესურსები შეზღუდულია, ხო? ერთად რომ მიხვიდეთ ფსიქოლოგთან ძალიან ძვირი არის მომსახურება. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანია რომ უფასოა ეს მსგავსი პროგრამა აბსოლუტურად უფასო იქნება. იმიტომ რომ ამჯერად ევროკავშირის დახმარებით და ფინანსური მხარდაჭერით მიმდინარეობს წელიწად ნახევარი იქნება უფასო და მე ჩვენ იმედი გვაქვს რომ ამ პერიოდში მოვასწრებთ რომ სახელმწიფომ ასე ვთქვათ აიღოს თავის თავზე გამოიჩინოს ხო და გამრავლოს ასეთი სერვისები. ამ შემთხვევაში საიმედოობა ანუ აი მკუთხით როგორ იქნება მათი ინფორმაცია, ну, რამდენად უნდა მოგენდონ ამ კუთხით, რომ არ გაჟღერდება მათი პრობლემები საჯაროდ. კონფიდენციალობა და ეთიკა არის უპირველესი პრინციპი ნებისმიერი ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისის მუშაობის. ეს შეიძლება იყოს ანონიმურიც, თუ ადამიანი მოინდომებს და კონფიდენციალობა, ანუ ის, რასაც ადამიანი მოდის, ოჯახი იქნება, დედა, მამა, შვილი ბებია ბაბუა და საუბრობენ ჩვენს კაბინეტში, არ გადის კაბინეტის კედლებს მიღმა. ანუ ამ შიში არ არსებობს და განულებულია ფაქტიურად. ხო, სხვანაირად უბრალოდ არაეთიკურები ვიქნებით, არაპროფესიულები და ჩვენთან ჯერ არ რეგულირდება პროფესია კანონით ფსიქოლოგის, მაგრამ ძალიან დიდი მისია გაქვთ, ხო? მისია დიდია ყოველ ჩვენთანაც, ყოველ მოქალაქესა აქვს მისია, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს ცოტათი უფრო ყოჩაღად. ვიდრე დღეს არის. ქალბატონო ჯანა დაუბრუნდეთ ხო ხალინდელ ტრენინგს, ანუ ვინ ჩაერთვება, ვინ შეუძლია მონაწილეობა მიიღოს, რამდენ ჟურნალისტი არის გათვლილი და სად გაიმართება? ეს გაიმართება სასტუმრო მეფე დავითში, თუმცა მე მგონი კინგ დავითს ეძახიან. დიახ. ხო, უკვე 22 მონაწილე უკვე ვიცით ვინც იქნება. ეს იქნება ქუთაისის მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები და რეგიონული დასავლეთის მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები. იქნება სატელევიზიო, ბეჭდური, მოკლედ შევეცადეთ, რომ მრავალფეროვანი, ასე ვთქვათ, მონაწილეები ყავდეს. და შეიძლება დაგებადოს სურვილის გაჩენის შემთხვევაში. გაიზარდოს დამსწრეთა რაოდენობა სურვილის გაჩენის შემთხვევაში შესაძლებელია. მან თქვენ სურვილი გაქვთ, ჩვენ ძალიან გაგვეხარდება რომ მოხვიდეთ და ეს არ არის ერთ-ერთი ტრენინგი. ჩვენ კიდე გვექნება. ანუ საერთოდ ითვლება რომ სადღაც 20-25 ადამიანი თუ ამაზე დიდია ტრენინგის ეფექტურობა იკლებს, იმიტომ რომ ტრენინგი ინტერაქტიული უნდა იყოს, ყველა უნდა იყოს ჩართული და ძალიან მაღალი რაოდენობა როცა არის მონაწილეების არ გამოდის. და გეგმავთ თუ არა ნუ ქუთაისის გარდა სხვა რეგიონებში, სხვა ქალაქებში მსგავს ტრენინგს? კახეთში ჩავატარეთ, ბათუმში ჩავატარეთ, ეხა ქუთაისში გვაქვს, გეგმავთ გაგრძელება სამხასის. და ქუთაისში სავარაუდოდ დაბრუნებას ხო მსგავსი ტრენინგებით. და რამდენად მნიშვნელოვანია, როგორ ფიქრობთ, რამდენად კარგად გამოიყენეს ეს შანსი ჟურნალისტებმა, რომ ხვალ ჩაერთონ და რას გაიგებენ დამატებით ახალს? ძალიან ჟურნალისტები ძალიან ნიჭიერი, ცოცხალი, დინამიური ხალხი ხართ. თქვენთვის ესეთი განცდა მაქვს, როცა მუშაობ ხოლმე ჟურნალისტებთან, აი ეგრევე ითვისებთ და მე ეგრევე პრაქტიკაში სინჯავთ ხოლმე რაღაცეებს. ასეთი გამოცდილება მაქვს და მე არიან ხოლმე ჟურნალისტები, ვისაც უყვარდება ესა თუ ის თემა და იმედი მაქვს, რომ ჩვენი ტრენინგის მერე ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხების გაშუქებად ხო. და ეს იქნება იმ სტანდარტებით დაცული, როგორიც უნდა იყოს გათვალისწინებული ალბათ. ქალბატონო ჯანა. აუცილებლად და დაუბრუნდეთ ვიდრე დაგემშვიდობებით.
რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, ანუ სწორი პოლიტიკა როგორი უნდა იყოს სახელმწიფოში, რომ არ არსებობდეს სტიგმა და რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, რომ ეს პრობლემები თუ კი არ განულდება, მინიმალურ ნიშნულამდე დაეცეს. ესე იგი, აი მაგალითად, ეხლა ჩვენ ვაკეთებთ პილოტირება სერვისის ფაქტიურად ორ ქალაქში. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ სახელმწიფომ ბიუჯეტს ყოველ წელს დის. სხვათა შორის, აი ჯანდაცვის სამინისტრო ყოველ წელს დის ფსიქიკური ჯანმრთელობის ბიუჯეტს. ძალიან მნიშვნელოვანი იყოს, რომ რაც შეიძლება მეტი ამგვარი მულტიდისციპლინურს ვეწახით, იმიტომ რომ სოციალური მუშაკიც, ფსიქოლოგიც ჩვენ ვეძახით კიდე ადიქტოლოგს, აი სწორედ ნარკოტიკების სპეციალისტი, ხო, ერთად მუშაობდნენ. აი მულტიდისციპლინური გუნდების მუშაობა დააფინანსონ. და ამას კიდე ვეძახით სათემო სერვისი. ინგლისური სიტყვა არის community based. ანუ რას ნიშნავს, რომ ადამიანს რომ დასჭირდება ასეთი სერვისი, არ გახდეს თბილისში წასასვლელი, ან არ გახდეს ბათუმში წასასვლელი, ქუთაისში დასჭირდა და ეს იყოს მისივე უბანში. სათემო დონეზე ხელმისაწვდომი. ალბათ სერვისების გამრავლება, დივერსიფიკაცია და უკვე იმ სერვისების, ასე ვთქვათ, სახელმწიფო დაფინანსება, რომლებიც ადასტურებენ, რომ სარგებელი მოაქვთ მოსახლეობისთვის. თუმცა ეს რამდენად შორეულ პერსპექტივად მიგაჩნია? არ არის შორეული პერსპექტივა, იმიტომ რომ მართალია, აი ყველაფერი ახლა არა გვაქვს იდეალურად, მაგრამ რო შეადაროთ იმას, რაც იყო 10 წლის წინ, დღეს უკეთესია. ანუ დინამიკა კარგია. ბიუჯეტი ნელ-ნელა იზრდება, სათემო სერვისების სოკოებივით ნელ-ნელა ჩნდება. სტიგმასთან, აი თქვათ, ვიცი ახლა ჟურნალისტების უკვე საკმაოდ დიდი ჯგუფი არის, რომელიც აი ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე ძალიან კარგად წერს. ის ფაქტი, რომ ყოველ მეოთხე ადამიანს ცხოვრების მანძილზე შესაძლებელია განუვითარდეს რაიმე ფსიქიკური ჯანმრთელობის გავრცელებული პრობლემა, როგორც არის ფოთვა, დეპრესია, პოსტტრაუმული სტრესული აშლილობა, უკვე ყველა ვიცით, ხო, თითქმის. ასე რომ ეს შანსები და პროგრამები, რომელსაც თავაზობთ, ახლა უკვე ჯერი ჩვენზეა, ხო, საზოგადოებაზე, რამდენად ჩავერთვებით, რამდენად ჩაერთვებიან საჭიროების ამებს. ქალბატონო ჯანა. საზოგადოების ყველა სუბიექტზე მე ვიტყოდი, აი გადაწყვეტილების მიღები პირები მნიშვნელოვანია, რომ არ შეწყდეს ეს ბიუჯეტი იზრდებოდეს და ახალი სერვისების, ასე ვთქვათ, დაფინანსება ხდებოდეს, რომ პოლიტიკა იყოს ისეთი, რომ სათემო სერვისებს უწყობდეს ხელს. აი კიდევ ახსენეთ სიტყვა პოლიტიკა, ხო, ინგლისურად ეს პოლისია, ანუ უფრო სტრატეგიას გულისხმობა. ანუ სტრატეგია იყოს ისეთი დარგში, რომ ხელმისაწვდომობა გაიზარდოს, იმიტომ რომ ყველა ადამიანს შეიძლება დაუდგეს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემა. ყოველ მეოთხეს მსოფლიოს სტატისტიკით ცხოვრების გარკვეულ მომენტში ეს აწუხებს. ამიტომ ეს არ უნდა იყოს სტიგმატიზებული, სერვისი უნდა არსებობდეს ჩემს უბანში, გეოგრაფიულად უნდა იყოს ხელმისაწვდომი ჩემთვის, ფინანსურად უნდა იყოს ხელმისაწვდომი, ასაკობრივად უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ამიტომ ზრუნავთ ახლა მოზარდებისთვის სერვისის გაკეთებაზე, იმიტომ რომ ფაქტიურად საბავშვო სერვისების დიდი დეფიციტი არის ქვეყანაში. მოკლედ, ქალბატონო ჯანა, დავიტოვებ იმედს, თუ კი მობრძანდებით კვლავ ქუთაისში, აუცილებლად გვეწვევით და ვისაუბრებთ, კვლავაც განვაგრძობთ. სასიამოვნო იყო თქვენი სტუმრობა, მადლობას გადაგიხდით და ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა და მე ვიცი თქვენგან, ახლა საიდუმლო უნდა გავთქვა ტელემაყურებლებთან, რომ გაძლევთ უფლებას. შემდეგი სტუმარი იქნება ბატონი გოჩა გიორგაძე. და დაახლოებით 20 წლის წინ და თუ შეიძლება მეტის და მე დავმალავ რამდენი წლის წინ და გოჩა იყო ჩემი საუკეთესო სტუდენტი და ეს ერთ-ერთი ადამიანია ვისითაც ვამაყობ მე ხო რომ ასეთ სპეციალისტი დადგა მოქალაქე მეოჯახე და მოკლედ ხო მიხარია რომ კარგი ადამიანი უბრალოდ და ძალიან კარგი მეგობარი ასე რომ თქვენი შეხვედრის მოლოდინში ვარ მეც დაგემშვიდობებით და მადლობას გადაგიხდით რომ იყავით ჩვენთან ერთად ძირფას ტელემაყურებელს კი კიდევ ერთხელ შევახსენებთ რომ გადაცემის სტუმარი გახდათ ქალბატონი ჯანა ჯავახიშვილი ფონდის გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში თბილისი წარმომადგენელი ფსიქოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი როგორც ქალბატონმა ჯანამ აღნიშნა გადაცემის მეორე ნაწილში გვესტუმრება ბატონი გოჩა გიორგაძე დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს უფროსი ასე რომ დაგვალოდეთ რამოდენიმე წუთში კვლავ თქვენთან ერთად ვარ